არტ-გალერეა ნობლესში მოქანდაკე და მხატვრის ნოდარ თოფურიას ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიცია მოქანდაკის და მხატვრის მიერ სხვადასხვა პერიოდში შესრულებულ ქანდაკებებს, ფერწერულ და გრაფიკულ ნამუშევრებს აერთიანებს. საღამოზე ასევე სამენოვანი წიგნის სახელწოდებით ცის დღე პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც ნოდარ თოფურიას შემოქმედებას ეძღვნება. გამოფენა არტ-გალერეა ნობლესში 15 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება. არტ-გალერეა ნობლესი წარმოგიდგენთ ნოდარ თოფურიას მემკვიდრეობითი ხელოვნების გამოფენისა და წიგნის პრეზენტაციას, რომელიც გაიმართება დღეიდან 15 ოქტომბრის ჩათვლით. ამ პროექტზე ვმუშაობდით სამი მეგობარი, ეს იყო მართლა ნონოს მთელ ცხოვრების მოგზაურობაში გადასვლა. დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს მხარდაჭერისთვის. ეს წიგნი არის ლიტერატურულ, თეორიულ, ესთეტიკური ოპუსი ნოდარ თოფურიას შემოქმედების შესახებ კი არა, შემოქმედების გამო. ნოდარ თოფურია არის.